თქვენ მოგდახორებო. თქვენ ძალის პატრიოტებო. თქვენ ვინ დაგაბრალათ პოლიტიკოსობა? ვის უნგრევთ კლინიკას, ა? იმას გამოახედეთ, იმას უფროსად რომ გიზით მანდ. სხვაგან გადამიყვანთ, არა? თქვენ ინანებთ ამას. თუ რომ წავიდე, სად წავიდე? უკვე გავხდი მწყრალი. თვითონ ნეიროქირურგი ვეღარა ვარ წყნარი. ღმერთო რატომ მომასწარი ამ საცოდავ დღესა? აწი როგორ გავარჩინო დათო და აგნესა? მეტავი რა დაგიშავეთ პროფესორმა კაცმა? სამსახური რა გამიშვით არ მაცადეთ ჩაცმა? უსარგებლოდ მაგრძნობინეთ საკუთარი თავი და ერთ წამში მომიშორეთ როგორც ბრმა ნაწლავი. სხვა სამსახურს არ ვთაკილობ, არ ვარ მეტი სხვაზე, რადგან ქვეყნად ყველაფერი არის დასწრებაზე. ამდენი წვალების შემდეგ ბოლოს ვფიქრობ იმას, რომ ყასაბად ვიმუშავო, ხალათები გიმაქვს. ზოგს თავისი რომ არ ყოფნის, სხვის ქონებას ვერთმობს და ხალხის მონობის ხარჯზე გაჭირვება მეფობს. ჯანდაცვა მას მხარდაჭერა ისე შეასუსტა. კაცი დაზღვეული რომ ხარ, მაშინ არ ხარ ზუსტად. ერთმანეთსაც ისევ ჭამთ და ისევე ომებით, ცოტა ხანში ალბათ მტერსაც აღარ ვენდომებით. ხალხი გადაღლილობისგან არის გადაღლილი, რამდარი რო შევჭამოთ თუ რიმდარი რო რირი. ისეთ რამეს ჩადიხართ რომ თმები დგება ყალყზე, ცდა ვირთხებზე ჩაატარეთ, ნუ ატარებთ ხალხზე. ჩვენთვის არაფერს აკეთებთ, დადახტოვეთ მარტო. ვამ მთავრობა, ცოცხალი ხარტო. ნეტავ როდის დამთავრდება ქვეყნის გასაჭირი? დღეს რომ წამალს ფასიადებს აფთიაქსე ძვირი, ექიმს ხელფას რომ არ აძლევთ, თუ გახდები თავად პარლამენტში დაწექით და იმკურნალეთ თავად. ასე როგორ დავბეჭავდით ოცნების მდევარი, დღეს ექიმი რომ დავრჩები ხვალ უმუშევარი. მივხვდი ჩემი არჩევანი რომ ყოფილა მცდარი, პელე ისევ ცოცხალია, მე კი ცოცხალ მკვდარი. რომ წავიდე, სად წავიდე? უკვე გავხდი მწყრალი. თვითონ ნეიროქირურგი ვეღარა ვარ წყნარი. სამსახურიდან გვიშვებენ, დაგვიქნიეს თათი. ვინც კი ახლა ჩვენ გვატყუებს, ოხ ყველა იმათი. რიმდარირო, რამდარირო, დაირეირარირო.